მიკვირს როგორ გავუძლო ჩემმა გულმა, ჩემმა სხეულმა, სულმა ამდენ განსაცდელს. ერთი ამათგანია მე და ჩემ ბიძაშვილზე იქნება საქართველოს პატრიარქიო. საქართველოს შველა უნდა. თუ გუკითხავთ თქვენთვის რჩევა? ყველაფერს ვიკითხებოდიო. მე არ მახსოვს არც ერთი შემთხვევა. ქვეყანაში იწყება ომი და პატრიარქმა არ იცის. ნახეთ, მინდორში დაყრილი ჩვენი ვაჟკაცები. მე მინდა მთელ საქართველოს უთხრა, რომ არ გაუტყდეს გული, არ მოცოთ..